Магазамбит Тетершиес дасут и виса информацию Камашва Виктория Мартиросиен Танештат. Президент Ромель Царарис Асерти Партийс Эври Политик Ури Партия Бисмоса Зребепши Аруна Чайриус. Асеу пасуха журналист Бишек и Ход Сакартвелс Президент Масаломе Зурабишума. Ромель Царчено Система Шехепода. Зурабишума Арда Конкрет Ромель Царчено Система Мохрея. Мерогоц Президент Армах Суплеба Чемип Иради Моса Зреба Мовахую Таус Ансазога Дойбас Ан Политик Ур Партиепс. Меби Сурвебди Рогоц Самсак Итхсе Исеве Беур Схвасак Итхсе Моина Хос Райме Камусавали. Эсари Сачиро Квернис Абилу Робистуис. Канац Хада Зурабишума. Საქართველოს საპარლამენტო დელეგაცია პარლამენტის თავმჯდომარის მოადგილის კახა კუჭავას ხელმძღვანელობით 16-19 დეკემბერს ოფიციალური ვიზიტით ამერიკის შეერთებულ შტატებს ეწვევა. ვაშინგტონში დელეგაციის წევრები შეხვედრებს ამერიკის კონგრესსა და სახელმწიფო დეპარტამენტში გამართავენ. ასევე დაგეგმილია შეხვედრები საერთაშორისო რესპუბლიკური ინსტიტუტის პრეზიდენტთან, ეროვნულ დემოკრატიული ინსტიტუტის პრეზიდენტთან, საარჩევნო სისტემების საერთაშორისო ფონდის პრეზიდენტთან, ეროვნული წვლილი დემოკრატიისთვის პრეზიდენტთან და ასევე სხვა კვლევითი ორგანიზაციების ექსპერტებთან. Визитის ფარგლებში გამართება ოფიციალური მიღება ამერიკის კონგრესში. დელეგაციის შემადგენლობაში საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი ბერაია და პარლამენტის წევრი ირაკლი კობახიძე შედიან. Миугабелия небесмери момдевно дгэ родесат зэкими важа гаприндашвили рчеба уканоно патимробаши де-факто режимис пасухивс геблобис квэш. Амиша сахэб Сакартвелос парламентис тамждомарем Арчил Талакуадзем журналистэвс ганутсхата. Рогорц Талакуадзем агнишна Тбилиси Сакребулос депутатис Эрекле Кухьянидзис мир гакетебули ганцхадеба арарис хелисуфлебис позиция. Амастан Талакуадзем Колас Мачорис Тавис Танагунделепс моуцода агнишнул сакитхэвзе исети ганцхадебебис гакетебисган Тавис Шейкаван ромелиц амшетхуаши шесазлуа гулдасацкуэти икос Ряда дважа გაფრინდაშვილისათვის და მისი ოჯახის წევრებისათვის. Საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა ქართული სახელმწიფო სამშენებლობაში შეტანილი წვლილისათვის ნაყოფიერი საზოგადოებრივი საქმიანობისა და ღირსეული სამსახურისათვის ღირსების მედლით დააჯილდოვა საქართველოს ფოლკლორის ცენტრის მთავარი რედაქტორი ვენერა ასიაშვილი, საქართველოს ფოლკლორის ცენტრის არქივის ხელმძღვანელი ნანა კალანდაძე და ფოლკლორის ანსამბლის ფესვების სამხატვრო ხელმძღვანელი დავით უზნაძე. Президентმა მადლობა გადაუხადა ფოლკლორის ცენტრის მიერ წარმატებული საქმიანობისათვის და აღნიშნა, რომ სახელმწიფო ჯილდო მთლიან ფოლკლორის ცენტრს ეკუთვნის, რადგან იგი ძალიან წარმატებულ საქმიანობას ეწევა და ძალიან ღირებულია თითოეული ჩვენგანისათვის. გადაარჩინეს ჩვენი კულტურა, ჩვენი ტრადიციები და პრინციპში რაც ქმნის ქართველ სულს და საქართველოს ნამდვილი სიძლიერე ამაში დევს. ასე რომ მათ ძალიან დიდი მადლობა. Არ დაგვავიწყდეს მათი სახელები. Თქვენ დიდი მადლობა დღეს, ვინც მუშაობთ ყველა ამ მიმართულებით, რაც აქ იყო აღნიშნული და ვერ ვიტყოდი, რომ რომელიმე არის უფრო მნიშვნელოვანი ვიდრე სხვა. Ყველა ერთად ქმნის ამ უძლიერეს კულტურას და მე მინდა კიდევ ერთხელ ყველას ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ. წარმატებები უსურვო ამ ცენტრს და მისი გაშლას რეგიონებში. Да, ძალიან ბედნიერი ვარ, მაგრამ ეს იქნება შემდეგი ეტაპი, რომ დღეს დავაჯილდოებ მხოლოდ სამ ადამიანს. Მე მგონი ყველას ეკუთვნის ჯილდო და ჩათვალეთ, რომ ეს ჯილდო როცა გადავცემ ადამიანს, ეს იქნება იმის ნიშნად, რომ ცენტრი თვითონ არის ძალიან ღირებული ყველას ჩვენთვის. Საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარის არჩილ თალაკვაძის განცხადებით არსებულ საარჩევნო მოდელს აქვს რესურსი 2020 წლის პარლამენტის არჩევნების შერეული მოდელი დემოკრატიულად და კონკრეტულად ჩატარდეს. როგორც თალაკვაძემ ჟურნალისტებს განუცხადა, მრავალმანდატიან მაჟორიტარულ ოლქებთან დაკავშირებით ოპოზიციასთან შეთანხმება რამდენიმე მიზეზის გამო ვერ მოხერხდა. Მრავალმანდატიან ოლქებთან დაკავშირებით შეთანხმება ვერ იქნა მიღწეული. Ამას აქვს რამდენიმე მიზეზი. მრავალმანდატიანი ოლქები ითვალისწინებს გეოგრაფიის და მუნიციპალიტეტების იმდენად გაერთიანებას საარჩევნო ადმინისტრაციის ფარგლებში, რომ პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება მაჟორიტარმა წარმოადგინოს ის საზოგადოება, რომელმაც აირჩია. Მეორე პრობლემა ის არის, რომ მცირე და დიდ რაიონებს შორის არის არათანაბარი მიდგომა ამ მოდელით. ასევე მესამე პრობლემა არის ის, რომ თვითონ არჩევნებში მონაწილე პარტიების კანდიდატებთან დაკავშირებით უწევთ შიდა კონკურენცია, რაც იწვევს პარტიული რესურსის დეფრაგმენტაციას. ამ და სხვა მიზეზების გამო შეთანხმება ვერ მოხდა, მაგრამ დიალოგი გრძელდება, განაცხადა არჩილ თალაკვაძემ.
Саломе Зурабишвили საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანია. Ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრმა ნათია თურნავამ ჟურნალისტებს პრეზიდენტის პოსტზე Саломе Зурабишвилის ერთწლიანი საქმიანობის შესახებ საუბრისას განუცხადა. Კითხვაზე გაემართლა თუ არა იმედები პრეზიდენტმა, მინისტრი შემდეგნაირად პასუხობს. Саломе Зурабишвили საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობის არჩევანია. Ის საკმაოდ კარგად წარმოაჩენს საქართველოს საერთაშორისო ასპარესზე. Ამისთვის აქვს ყველანაირი გამოცდილება და ცოდნა. Ამასთან ის არის ქალბატონი, რაც ჩემგან დამატებით პატივისცემას იწვევს, აღნიშნა თურნავამ. Ყველა ადამიანს აქვს თავისი აზრის გამოხატვის უფლება და საშუალება, მიუხედავად იმისა, ის საჯარო სამსახურში მუშაობს თუ თანამდებობის პირია. Ჩვენ შეგვიძლია დავაფიქსიროთ, რომ მისი პოზიცია არის კატეგორიულად მიუღებელი გუნდისთვის და პირადად ჩემთვის. Ამის შესახებ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა მამუკა მდინარაძემ ჟურნალისტებთან თბილისის საკრებულოს წევრის ერეკლე კუხიანიძის განცხადების კომენტირებისას განაცხადა. მისივე განცხადებით ერეკლე კუხიანიძის დღევანდელი პოსტის შინაარს არ იცნობს, თუმცა გუშინდელი საკმარისია შეფასების გასაკეთებლად და მისთვის ერეკლე კუხიანიძის აღნიშნული ხდება არის კატეგორიულად მიუღებელი. Საქართველოს ევროკავშირის ელჩის კალ ჰარცელის თქმით, გუშინ ოპოზიციასა და ხელისუფლებას შორის გამართული მოლაპარაკებები რთული იყო, თუმცა გამოთქვამს იმედს, რომ მეოთხე რაუნდიც გაიმართება. გუშინდელი მოლაპარაკებები იყო საკმაოდ რთული. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ყველა მხარეს აქვს სურვილი გაგრძელდეს შეთანხმების ძიება, რათა მოხდეს იდენტიფიცირება იმ სფეროების, რაზეც შესაძლებელი იქნება საუბარი. ჩვენ, როგორც შუამავლები, ვცდილობთ ვიპოვოთ მისი გაგრძელების გზები და ამის მერე ვურჩიოთ მხარეებს, გაიმართოს მოლაპარაკებების მორიგი რაუნდი, განუცხადა კალ ჰარცელმა ჟურნალისტებს. კარლ ჰარცელმა უზენაესი სასამართლო დამტკიცების თაობაზეც გააკეთა კომენტარი. მისი თქმით, არსებობს გარკვეული შეკითხვები და წუხილები მოსამართლე და დასახელების პროცესთან დაკავშირებით. Ევროპული საქართველოს ლიდერი გიგა ბოკერია პროკურატურაში დაბარებას ქართული ოცნების თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილის განცხადებას უკავშირებს, რომელმაც დაჭერები დააანონსა. ბოკერიას შეფასებით, ცალკეული ლიდერების დაჭერით დღევანდელი ხელისუფლება საზოგადოებრივი პროტესტის ჩახშობას ვერ შეძლებს. Რაც შეეხება პროკურატურის მიერ დაბარების საკითხს, გიგა ბოკერიას თქმით, ის მოწმის სტატუსით არის დაბარებული და საქმე წინა ხელისუფლების დროს უშიშროების საბჭოს მიერ თანხის არამიზნობრივ ხარჯვას უკავშირდება. როგორც ბოკერიამ განმარტა, ის დღეს გამოკითხვაზე არ მივა. Ნაციონალური მოძრაობის წევრი თინა ბოკუჩავა ითხოვს პარლამენტის თავმჯდომარემ გასცეს ნებართვა დეპუტატებზე, რომ მათ პენიტენციურ დაწესებულებაში 20 ივნისის საქმეს დაკავებული პატიმრები მოინახულონ. დეპუტატი პარლამენტში 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ზურა ბუდაღაშვილის და ბესიკ თამლიანის დედებთან ერთად გეგმავდა ბრიფინგის გამართვას, თუმცა პატიმრების დედებს საკანონმდებლო ორგანოში არ უშვებენ. ისინი უკვე ერთ საათზე მეტია ელოდებიან პასუხს, შეძლებენ თუ არა საკანონმდებლო ორგანოში შესვლას. თინა ბოკუჩავას განცხადებით, ეს არ არის პირველი შემთხვევა, როცა მოქალაქეებს პარლამენტში შესვლის უფლება ესხუდებათ. საკანონმდებლო ორგანო გადააქციეს ბუტკად და საკუთარ ზოოპარკად. Შემოვდივართ სამი ქალი, რომ ჩავატაროთ ბრიფინგი, მარტივი საკითხია, განაცხადა თინა ბოკუჩავამ. დეპუტატის განცხადებით პარლამენტის თავმჯდომარე არჩილ თალაკვაძე უკვე რამდენიმე კვირა უარსებნება მას და მის კოლეგებს პენიტენციურ დაწესებულებაში შესვლაზე. Ქართული ოცნებიდან თბილისის საკრებულოს დეპუტატის ერეკლე კუხიანიძის გადადგომის მოთხოვნით საკრებულოსთან აქცია გაიმართა. აქცია სამოქალაქო მოძრაობის მიერ არის ორგანიზებული. აქციის მონაწილეები ექიმ ვაჟა გაფინაშვილთან დაკავშირებით ერეკლე კუხიანიძის მიერ გაკეთებულ განცხადებას აპროტესტებენ და ამბობენ, რომ ის დეპუტატობისთვის შეუფერებელია. შეგახსენეთ, რომ საკრებულოს წევრი ქართული ოცნებიდან ერეკლე კუხიანიძე ექიმ ვაჟა გაფინაშვილის ოჯახს პროვოკაციაში ადანაშაულებს და მათ იდიოტებს უწოდებს. კუხიანიძე სოციალურ ქსელში წერს, რომ როდესაც ადამიანმა ის, რომ ოკუპანტი დაიჭერს და მაინც მიდის სპეციალურად, ხოლო მისი ოჯახი სახელმწიფოს უპირისპირდება, მისი შეფასებით ეს ნიშნავს, რომ იდიოტები ან პროვოკატორები არიან. ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. ვაშინგტონის ქმედებების საპასუხოდ თურქეთმა შესაძლოა ინჯირლიკის საჰაერო სამხედრო ბაზა დახურო, სადაც შეერთებული შტატების ბირთვული ტექნიკაა განთავსებული. ამის შესახებ ქვეყნის პრეზიდენტმა რეჯეპ ტაიპ ერდოღანმა ამერიკის მიერ თურქეთისთვის შესაძლო სანქციების დაწესების თემაზე კომენტირებისას განაცხადა. თუ ამას აუცილებლობა იქნება, რა თქმა უნდა, ჩვენი ამის უფლებამოსილება გვაქვს, ჩვენ დავხურავთ ინჯირლიკს. თუ ისინი გვემოქრებიან სანქციების დაწესებით, რა თქმა უნდა, ჩვენ შეგვიძლია საპასუხოდ ვიმოქმედოთ, განუცხადა ერდოღანმა ადგილობრივ ტელევიზიას. შეგახსენებთ, გასულ კვირას ამერიკის სენატმა რეზოლუცია მიიღო, რომლის მიხედვითაც ოსმალეთის იმპერიის მიერ სომეხთა მასობრივ მკვლელობას გენოციდად აღიარებს. საპასუხოდ ანკარა იმუქრება, რომ თურქეთის პარლამენტის მიიღებს რეზოლუციებს ამერიკის მკვიდრი მოსახლეობის გენოციდად აღიარების შესახებ.
Америки Шертебули штатеби специалума цармумадгенома чтилоет Кореаши Степан Биугунма пхенияс молапаракебебискен моуцода. Миси ткуин Вашингтони мзадаа канихлос ола интереси сферо. Чуен ваадебс ар ваацесепт, чуен гуакс мизани дасахули, канацхада Биугунма самхет Кореаши визитис дрос. Моди пирдапир чуен коллегас мимарто чтилоет Кореаши. Труа чуени сакме гавагетот. Чуен аквард, ицит рогу унда миуахциот чуенамде, канацхада Биугунма. Миси ве канцхадебит пхареби молапаракебебис магиде сунда миуснен, видре залиян гуяни арар. Шегах сенеп чабач чилот кореям киде вертиц армате були саракет от естис канхорциале базе ганац хата. Манавен кипхеньяни Вашингтон сашувау сачукри даймукра. Индоетис дедакалак делиши полициям демонстратебис цинаамне громлевиц мокалакеобис шесахеб ахалканун сапротестебен срамсадени гази да резинист уэби гамоигена. Ами шесахеб информациец BBC авцелебс. Гамоцебис цнобит сапротесто гамосуэби хути дгис цин даиц ода дгэмне демонстрантебса да полиция шорис дапириспиребис шедега дагополия экуси да дашавебули асамде адамияни. Гавцелебули информации дашавебулеб шорис 26 студент ицаа, ромелиц асобит цхва студентца да адгилобрюхтан эртад сапротесто акциес Джамия Милия Исламия университеттан მართავდა. Акциис მონაწილეები მოქალაქეობის შესახებ ახალ კანონს აპროტესტებენ, რომლის მიხედვითაც პაკისტანიდან, ბანგლადეშიდან, ავღანეთიდან არალეგალურად ჩასულ მიგრანტებს ინდოეთის მოქალაქეობის მიღება შეუძლიათ, თუ ისინი აღნიშნულ ქვეყნებში რელიგიური ნიშნით იდევნებიან. კანონი ვრცელდება ქრისტიანებსა და ინდუსებზე და არ ვრცელდება მუსლიმებზე. ინდოეთის მთავრობაში ფიქრობენ, რომ ასეთ მათ მშობლიურ ქვეყნებში შევიწროებისგან იხსნიან, თუმცა კრიტიკოსები აცხადებენ, რომ კანონი დისკრიმინაციული ხასიათისაა და ქვეყნის კონსტიტუციას არღვევს. მათი მომტკიცებით ხელისუფლების მიზანი მუსლიმების მარგინალიზაცია. ეს იყო 28-ი საინფორმაციო გამოშვება, მე კი გემშვიდობებით ნახვამდის.